გამარჯობა, მე გიორგი ნადარაია ვარ, თქვენ კი დისტილერიას უყურებთ. დისტილერიას არის YouTube არხი, სადაც მე მიმოვიხილავ სხვადასხვა ტიპის სასმელებს, გასცნობ ისტორიას და ასე შემდეგ. ვისაც არ გამოგიწერია დისტილერიის YouTube არხი, გთხოვთ რომ დააჭეროთ გამოწერის წითელ ღილაკს და გამოწერის ღილაკის მით არსებული ზარის ნიშანიც მომნიშნეთ, იმისთვის რომ შემდეგში უკვე დროულად მიიღოთ ხოლმე შეტყობინებები ახალი ვიდეოს შესახებ. გარდა ამისა, გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი, ყველაფერს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. დღეს მინდა განვიხილოთ შოტლანდიური ვისკი, ეს არის Singleton-ი. ზოგადად შოტლანდიური ვისკების დაყოფა შეიძლება საკმაოდ დამამნეველი იყოს ახალბედასთვის, მაგრამ Singleton-ი კიდევ უფრო დამამნეველი არის და შეიძლება უფრო მეტი დამნეულობა შემოიტანოს ამ სფეროში. ეხლა კი მოყვები თუ რატო ხდება ესე. Singleton-ი არის სასმელი, რომელიც შედის Diageo-ს პორტფელიოში. Diageo ეს არის გლობალური კომპანია, რომელიც სხვადასხვა კომპანიებს ფლობს და ერთ-ერთი არის Singleton-ი მის პორტფელიში, რომელსაც ის ფლობს. პირობითად ზუსტად იგივე Diageo-ს პორტფელიში არსებული შოტლანდიური დისტილერია, მაგალითად ტალისკერი რო ავიღოთ, აი მაგალითად იმის როცა გითხავთ რა ვისკი მოგწონთ და გეტყვით რომ მომწონს ტალისკერი, მიხვდებით რომ დისტილერია ტალისკერზე არის საუბარი და ამ დისტილერიის ქვეშ შემავალი ან ყველა ვისკი მოწონს, ან რომელიმე კონკრეტული ტალისკერი. Singleton-ის შემთხვევაში კი ესე არ არის, თუ ვინმე გეტყვით რომ მას მოსწონს Singleton-ი, ამით ბევრს ვერაფერს ვერ გაიგებთ, იმიტომ რომ Singleton-ი აერთიანებს რამდენიმე დისტილერიას. მინიმუმ შეიძლება ამ მომენტისთვის 4 დისტილერიას აერთიანებდეს, მაგრამ შეიძლება მეტიც იყოს, შეიძლება ნაკლებიც იყოს. ზოგადად Singleton-ის ისტორია ესე დაიწყო, აქამდე არსებობდა ერთ-ერთი დისტილერია, ეს არის Ochroisk, რომელიც საკმაოდ რთული გამოსათქმელი არის და რთული სახელი არის ბაზარისთვის, ამიტომ Diageo-მ გადაწყვიტა, რომ ამ დისტილერიის სახელი გარდაერქვა და დაარქვა მას Singleton-ი. შემდეგ რაღაც პერიოდი ესე Singleton-ი გამოდიოდა, შემდეგ შეუცვალა ისო სახელი და დაუბრუნდა Ochroisk სახელი, შემდეგ გამოვიდა Singleton of Ochroisk, მაგრამ ამ პერიოდში ასევე გამოვიდა Singleton of Dufftown, Singleton of Glenort და Singleton of Glendullan. ესენი ყველა არის ცალ-ცალკე დისტილერიები და შესაბამისად ამ დისტილერიების ვისკები გამოდის Singleton-ის სახელით, ანუ ეს არის რაღაც ქუდი ბრენდი, რომელიც აერთიანებს რამდენიმე დისტილერიას, ამ შემთხვევაში 3 დისტილერიას, თუმცა ამ დისტილერიების ვისკებიც ცალ-ცალკე გამოდის ხოლმე. დღეს კი განვიხილავ Dufftown-ის Singleton-ს, ანუ Singleton of Dufftown, 12 წლის დაძველებით. Dufftown-ი ეს არის, ასე ვთქვით, ითვლება Speyside-ის გულად. Speyside ეს არის მაღალმთიან რეგიონში, Highland-ში შემავალი სუბრეგიონი, რომელსაც უკვე ბოლო პერიოდში ცალკე გამოყოფენ ხოლმე როგორც რეგიონს, რომელიც განსხვავდება თავისი არომატული თვისებებით დანარჩენი Highland-ის ვისკისაგან. შესაბამისად, ეს არის Dufftown-ის Singleton-ი. გარდა ამისა, როგორც შემოთვლილი არსებობს Glenort-ის და Glendullan-ის Dufftown-ები, ასევე არსებობდა Ochroisk-ის Singleton-ი, რომელიც ეხლა გამოდის თუ არა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ თუ სადმე შეგხვდებათ, საკმაოდ საინტერესო არის. შეგიძლიათ შეინახოთ როგორც საკოლექციოდაც ისე. ნებისმიერი Singleton-ის შენახვა შეიძლება ალბათ, იმიტომ რომ არავინ იცის ზუსტად Diageo რაც გადაწყვეტს მომავალში და რომელ Singleton-ს დატოვებს და რომელი დისტილერიის Singleton-ს დატოვებს. დღეს როგორც ვიცი, უფრო მეტად Glendullan-ის დისტილერიაზე არის ორიენტირებული და საერთოდ საუბრობდნენ, რომ შეიძლება კონკრეტულ ერთ დისტილერიას მიაბას ეს Singleton სახელი და შესაბამისად დანარჩენი დისტილერიები უკვე დამოუკიდებლად გამოვიდნენ, ან საერთოდ არც გამოვიდეს ეს ვისკები. ამიტომ პრინციპში Singleton-ის ვისკების სხვა შენახვა ღირს. მოდით ჩამოვსხოთ ვისკი და დავიწყოთ დეგუსტაცია. სანამ დავიწყებთ დეგუსტაციას, მანამდე შეგახსენებთ, რომ წინა ეპიზოდში, სადაც განვიხილე Bowmore 17 წლის დაძველებით, იქ გამოაცხადე, რომ 2 ჭიქას გავათამაშებდი, ეს ჭიქები გათამაშდა და შეგიძლიათ დისტილერიის Instagram-ზე გადახვიდეთ და იქ სტორიში ნახოთ თუ ვინ მოიგო. ჭიქები თამაშდებოდა 2 ჭიქა, თამაშდებოდა YouTube-დან და თამაშდებოდა Instagram-დან, ორივეს გამარჯვებული გამოცხადდა Instagram-ზე. დღესაც არ დაგტოვებთ საჩუქრის გარეშე, მაგრამ ამჯერად გათამაშდება მხოლოდ ერთი ჭიქა, სადეგუსტაციო ჭიქა და ეს გათამაშდება მხოლოდ YouTube-ში, ანუ YouTube-ის კომენტარებში დაწერეთ. ნებისმიერი კომენტარი, ზოგადად ამ ვისკიზე ან სხვა რამეზე დაწერეთ კომენტარები, დაწერეთ შემდეგ შაბათ დღემდე, ანუ 26 სექტემბრამდე, 2020 წლის 26 სექტემბრამდე, ანუ პარასკევის ჩათვლით, 25-ის ჩათვლით 12 საათამდე. დაწერეთ კომენტარები და კომენტარების ავტორებს, უკვე შემდეგ რენდომული პრინციპით ამოვარჩევთ და ერთ-ერთს გადაეცემა სადეგუსტაციო ჭიქა. დავიწყოთ დეგუსტაცია, პირველი როგორც იცით, ვიწყებთ ფერის ანალიზით, თუმცა აქ უნდა აღინიშნოს, რომ ეს ფერი არ არის ბუნებრივი და კარამელსაც აქვს დამსახურება, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ამ კარამელის გათვალისწინებით შეფერილობა არის საკმაოდ მუქი, ესეთი მუქი თაფლისფერი შეიძლება ითქვას, ესეთი წაბლის თაფლისფერი არის, საკმაოდ მუქი შეფერილობა აქვს. გადავიდეთ არომატებზე. ამ შემთხვევაში არომატებზე იგრძნობა უფრო მეტად ესე ვთქვათ
ბუნებრივი არომატები, ეს არის აი მარცვლეულის არომატები, რაც თვითონ ვისკის თავიდან მიახასიათებს. აქ აუცილებლად უნდა აღნიშნოს კასრები, თუ რა კასრები არის გამოყენებული ვისკისთვის დასაცვლებლად. მითითებული ყოველ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ოფიციალურ ინფორმაციას მოიპოვება, არის ორი რამე, ეს არის ევროპული მუხის კასრი და ამერიკული მუხის კასრი. ეს ბევრ არაფერს არ ამბობს, ისე ცალ-ცალკე რო ავიღოთ, გარდა იმისა, რომ ზოგადად ევროპული მუხის კასრა ახასიათებს უფრო მეტი სიცხარე და უფრო მეტად ეს სანელებლების ტიპის არომატი, უფრო ეს სპაისი ტიპის არომატები და ასე ვთქვათ, აი თხილისებური არომატები, ხოლო ამერიკულ მუხის კასრს ახასიათებს უფრო მეტად ვანილის ნაღების ტიპის არომატები, მაგრამ ეს იმ შემთხვევაში, როდესაც ეს კასრები არის ახალი, ასე ვთქვათ და პირველი რაც ასე ვთქვათ ამ კასრს შეეხება, არის კონკრეტულად ის სასმელი, რომელსაც განიხილავ, მაგრამ ხდება ხოლმე ასე ვთქვათ მეორეჯერ და მესამეჯერ გამოყენება ამ კასრების და ამ შემთხვევაში სავარაუდოდ საქმე გვაქვს ამერიკული კასრის შემთხვევაში ალბათ ექს-ბურბონ კასრთან ან რომელიმე ამერიკული ვისკის კასრთან, იმიტომ რომ როგორც წესი ამერიკული ვისკები იყენებენ ხოლმე ამერიკულ მუხის კასრებს და იქ თუ ბურბონი არის, მაშინ ეს კასრი სადღაც ახალი არის და ასე ვთქვათ, აქ შეიძლება გამოყენებული არის სავარაუდოდ ექს-ბურბონ კასრი, მაგრამ ეს პირველი შევსების არის თუ მეორე და მესამე შევსების ზუსტად არ ვიცით. ევროპული კასრის შემთხვევაში უფრო მეტად სავარაუდოდ ალბათ სავარაუდო არის, რომ ეს არის ან ხერესის, ან პორტვეინის, შეიძლება კონიაკის კასრიც იყოს, იმიტომ რომ ევროპული მუხის კასრებს უფრო მეტად სწორედ ეს სასმელები იყენებენ. თუმცა ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვს, შეიძლება პირდაპირ ახალი კასრებიც კი იყოს, მაგრამ არომატებზე ვერ ვიტყოდით, რომ ახალი კასრებია და თან ახალი კასრები რო იყოს, ამას არ მოერიდებოდათ ეს ამბავი და დააწერდნენ პირდაპირ ეტიკეტზე. ანუ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ აქ გამოყენებული არის სავარაუდოდ ექს-ბურბონ კასრი და რომელიმე, ასე ვთქვათ, ან ექს-ხერესი ან რომელიმე ღვინის კასრი. თუმცა სავარაუდოდ არ არის პირველი შევსების, არის მეორე, მესამე შევსების. არომატებს იგრძნობა, ასე ვთქვათ, სანელებლების არომატები მოდის ძალიან კარგად, რაც ნიშნავს, რომ ევროპული კასრი უფრო მეტად დომინანტი არის სავარაუდოდ აქ ამ ვისკიში. ძირითადი არომატები, რაც მოდის, ეს არის, ასე ვთქვათ, სპაისი ტიპის არომატები, ცოტა დარიჩინისებური არომატი, თუმცა ეს მარცვლეული არომატები არის მაინც დომინანტი, იგრძნობა ეს გაღვივებული მარცვლეულის გემო, უფრო ასე ვთქვათ, ქერისალაოს არომატი იგრძნობა. გადავიდეთ გემოებზე. შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ ესეთი ცხარე ვისკი არის, სიცხარე იგრძნობა, ესეთი თხილისებური სიცხარე, რაც მუხის გავლენა უნდა იყოს. ცოტათი ეს სანელებლების არომატიც მოდის, დარიჩინისებური არომატი საკმაოდ კარგად იგრძნობა, რაც კიდევ ერთხელ მეტყოლებს, რომ ევროპული კასრის გავლენა ალბათ უფრო დიდი არის ამ შემთხვევაში. თუმცა ეს მარცვლეულის გემოები აქაც ძალიან კარგად მოდის და ბოლოში ცოტათი ნაღების არომატებს მიტოვებს, მაგრამ ძირითადი არომატი, რაც შეიძლება ითქვას, ეს არის ეს სიცხარე გემო, რაც მიტოვებს, ეს არის სიცხარე და შეგრძნებაც და პირსაც საკმაოდ ახურებს, თუმცა ისე არა, როგორც ასე ვთქვათ, სტანდარტულად ხდება ხოლმე უმრავლესობა შოტლანდიურ ვისკებში, შეიძლება ითქვას, რომ ეს დაბალანსებულად ცხარე ვისკი არის, ოდნავი სიცხარით, არა ძალიან ცხარე და საკმაოდ ისეთი სასიამოვნო დასალევი არის, ტოვებს ესე ვთქვათ, სანელებლების, ესე ვთქვათ, დარიჩინისებური არომატებს და ოდნავ ნაღების გემოსაც ტოვებს. რაც საკმაოდ კარგი არის, ითვლება, რომ შესავალი კატეგორიის ვისკი არის, 12 წლის ვისკი არის, მაგრამ მაინც შესავალი კატეგორიის ვისკი იწყება, ესე ვთქვათ, დამწყები ადამიანებისთვის, ვისაც უნდა რომ single malt-ში გაერკვეს, საკმაოდ კარგი ვისკი არის, შეუძლია გაიგოს თუ რა არის single malt და თან გაიგოს პირდაპირ Speyside-ის გულიდან Singleton Downtown-ის 12 წლიანი დაძველებით ვისკით. მართლაც კარგი ვისკი არის, თუმცა არა მხოლოდ დამწყებთათვის მე პირადად მიყვარს, იმიტომ რომ ზოგადად კარგი ვისკი არის და საერთოდ მე იმ ტიპის ადამიანებს ვარ მეკუთვნები, რომელიც თვლი, რომ ასე ვთქვათ 10-15 წლის დიაპაზონში ვისკები საკმაოდ კარგი ვისკები არის და არც ძალიან ახალგაზრდა უნდა დალიო ალბათ ასე ვთქვათ 5 წლის ვისკი და არც ძველი დაძველების, რომელიც უკვე მუხის გავლენა საკმაოდ დიდი არის და იქ ასე ვთქვათ ვისკის არომატები, უკვე თავდაპირველი არომატები მაინც იკარგება ხოლმე, ამიტომ მე პირადად ასე ვთქვათ მაინც ასე ვთქვათ რომ გითხოთ, რომელია ჩემი საყვარელი ვისკები, ალბათ ჩამოვიტვლით 10 წლიან ან 12 წლიან ვისკებს. თუმცა ეს ასე ვთქვათ ჩემი გემოვნებით არის, მაგრამ ყველას თავის გემოვნება აქვს და ვის უკვე მოწონს ეს კონდან თქვენზე არის დამოკიდებული, მაგრამ მოკლედ ამ ვისკიზეც ვიტყოდი, რომ ნამდვილად კარგი ვისკი არის, შეიძლება ის ჩაითვალოს, რომ ესეთი კარგი სანიმუშო შოტლანდიური ვისკი არის, ასე ვთქვათ, ვისკი, რასაც იტყვიან, რომ აი
რასაც წარმოიდგენ ვისკის არომატებს, ის არომატები არის სწორედ აქ. დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ განხილვა. თუ გაგისინჯავთ ზოგადად Singleton-ის რომელიმე ვისკი, საინტერესო არის დაწერთ თქვენი კომენტარით, რას ფიქრობთ ამ ვისკიზე და რამდენად მოგწონთ. ხო, ფასზე დამავიწყოთ, რომ ერთი-ორი სიტყვით მეთქვა, დღეს საქართველოში არის ხოლმე, როდესაც ამ ვიდეოს ვიღებ, დაახლოებით 100 ლარი ღირს ეს ვისკი. საკმაოდ კარგი ფასი არის 12 წლიანი ვისკისთვის. შეიძლება ოდნავ ძვირიც იყოს, მაგრამ ნუ მაინც ნორმალური ფასი არის დღევანდელი მდგომარეობის გათვალისწინებით. ვისაც ჯერ არ გამოგიწერეთ დისტილერიის YouTube არხი, გთხოვთ რომ გამოიწეროთ და გამოწერის ხელაკის გვერდით არსებული ზარის ნიშანიც მონიშნეთ, იმისთვის რომ შემდეგში კეთროულად მოგექვთ ხოლმე შეტყობინებები ახალი ვიდეოს შესახებ. გარდა ამისა, გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი, ყველა მოს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. ასევე არ დაგავიწყდეთ, რომ დღევანდელი ეპიზოდის ფარგლებში თამაშდება ესეთი სადეგუსტაციო ჭიქა, ამისთვის უბრალოდ უნდა დაწეროთ კომენტარები და შემდეგ უკვე რენდომული პრინციპით ავარჩევთ გამარჯვებას. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრას.